მშვიდობის ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 1966 ტირაჟს და გეტყვით რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 147 000 ლარზე მეტს. გარდა ამისა, ვინც ჩვენი ერთგული მაყურებლები ხართ, იცით რომ ასევე მატულობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 11 000 ლარს გადააჭარბა და ეს სოლიდური თანხები ელოდებიან თავის იღბლიან მფლობელებს და ახლა კი დროა მე ავამუშავო ჩვენი ლოტოტრონი 1966-ად. 3, 2 და 1. ამუშავდა ჩვენი ლოტოტრონი, რამდენიმე წუთში გვეცოდინება, ვისთვის აღმოჩნდება დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი. და სანამ ჩამოვარდება ჩვენი პირველი ბურთი, ტრადიციულად ყველას მინდა გისურვოთ წარმატება. ნახოთ როგორ დავიწყებთ დღევანდელ კომბინაციას. რა შემოგთავაზებს დღეს ჩვენი ლოტოტრონი? და პირველი ბურთი უკვე ცნობილია და ეს არის 28. ესე დავიწყეთ დღევანდელი ტირაჟი, იმედი მაქვს ეს რიცხვი არის შემოხაზული თქვენს ბილეთებში და თქვენთვის იღბლიანად დაიწყო დღევანდელი 1966 გათამაშება. ამასობაში მეორე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 12. 28 და 12. მესამე ბურთიც გამოჩნდა, ვხედავ რომ მწვანეა, მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 11. 28, 12 და 11. სამი ბურთი უკვე ცნობილია. მეოთხე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 15. 28, 12, 11 და 15. დაველოდოთ შემდეგ ბურთსაც და ბოლო და გადამწყვეტი ბურთი მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 30. ესე დავასრულეთ კომბინაცია. ახლა კი დროა მე უცებ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადაამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 28, შემდეგ 12, 11, 15 და 30. ესე გამოიყურება დღევანდელი 1966 გათამაშების კომბინაცია და სანამ გამოჩნდება ჩვენი დღევანდელი შედეგები ეკრანზე და სანამ გვეცოდინება რამდენ თქვენგანს გაუღიმა დღეს იღბალმა, მინდა შეგახსენოთ, რომ ამ თანხის მოგება შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ ერთ ლარად, ამისათვის უნდა იწვიოთ ჩვენ საიტს loto.ge ან მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინოთ ჩვენი ბილეთები ლოტოს დაბრენდილ ჯიხურებში ან საქართველოს ეროვნული ლოტერეის სერვის ცენტრებში. ასე რომ იჩქარეთ და გახდით ამ სოლიდური თანხის მფლობელი. ჩვენი შედეგების დროა. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 490-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. ვულოცავ ჩვენს მოგებულებს, მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით და ახლა კი დროა მე დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ხვალამდე!